Սաղան ուշիտովրիսակ մալդուրթրում գիկ ուրեպտ է սա ախալկացիս մատրիսը, տասացխիշի մոգլ է դղեոնդելի գադացեմիս թե մեմ պիսադաս տումրեմի շեսախիպ։ Գլոբալ թիվի դախուրույս Սատելևիզիո մեդիիս ռեգուլիրեպը Սակարթոլոշի, կոմունիկացիևիս էրոնումի մարեգուլիրեպելի կոմիսիա, մեդիա պլուրալիզմի դա կոնկուրենտուլի մեդիա գարեմը, Մատրիսաշի կոմունիկացիևիս էրոնումի կոմիսիիս Սամուկալակո Հաղաց եմ իս մեր սամեն նացլշի մեդի ազէ դա առամ խոլոտ Սակարթոլոս Սախալխոտ դամցվելի գիյորգի տուգուշի։ Թումցա դավիցխոտ թավիտեն, գլոբալ տիվիս եսազլովա Սակարթոլոս մաշտաբիտ դամոնտաժեպուլի Սաղամ շիտովիս ապատոն զուրաբ մաբող ամովզան է բիստույս իսէ թկեն թանում դեղոբա գավինթարեպիս դիրեկտորի Սասամարդլոս դղեոնդելի ստոմիշ են դեղ ստոտա զեպեմերոլ այչվերսությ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 ու Հոգորս մոգեղ սենեմատ գուշին գանիխիլը ոտա սակիտխիտ, չույն միեր ռեգիոնի պշի դամոնտաժեպուլ տեպշեպիս, սակրծոտ կոմերցիուլ պրոգտանդակավ շիրեպիտ, դավիցխեպ իմաստանդակավ շիրեպիտ հոմ Նախիվորի սատադրը մի ուետից ասամարլու պրոցեսը դա, ուավի ադգիլի ուղը ժուրնալիստեպ շեղսեպուլի կունատ որ իմ դենի ժուրնալիստեպի գարետ հիտգնեն։ Պաղթի ուրատ պրոցեսի մոնացիլ եմ խարև շեսվլած արշեգվեզլո Հարայապի իղուլեն թավիստավոց արմոտ գենելի, մագրամ նու այսեց ախսանիչնավի արոմ, խարայապ կոնտրոլիս պարտելուս խարայամ դաղախլովիտ ոզատխուտ մեծ ուտի դաղույանը պրոցեսը, դա սերտուտ պրոցեսի դաղախլովիտ իմ դրանդ վիցրոյի ու ինտերեսը ձալիան դիդի իղո, պրոցեսի դայից խոյումիցիրով ու ալամի ուսուլ էրև չամոգ արդոս մոբիլ ուրի տելեպոնեպի, ռիյալ ուրատ մեղթրոյրով ես իմիսույս ու ագացեպոլիրով սաշոլ է իս խալխի միս գարետ դարճա, դարբազ գարետ դարճա, մատմա ինձ կոնոտը սաշոլ է բարոտքով պարալելուլատ թավիանդ հետակցիևիսույսի ուպերատուրատ մեծ ոտովետ նիպորմացիյա։ Չասասլությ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  Ես է մողթադա, նու մոգլետ սակմողոտ սետի առա սասուրվելի սիտուածի այխով, նու թավիստավոտ գատացխոտել է բաս Կատացխոտել է բաս տավորում դետ դեղ։ Նու գատացխոտել է բաս հեսեք է Սասամարդլով Մոգլետ գետավեպի արով թիտքոս դա ես պրոյեկտի առայրիս կոմերցի ուլի, դարոյս պրոյեկտի առ ծամգեպիանի, չու են գեկ ունարու կոնտրոլիս պարտիս մեր ծանմոնդ գենել դոկմենտացիրությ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 ու ծամետ եմ թելի շումենտետ պրոցենտի մոգեբի սախիտ, դա ծլի ուրի։ Հատան զուրով, այս էր թուլի իկնեմ է մակուրեպտությությությությությությ գայիկոս, վիսաց արկոնի է, գլոբալ տիվիս շեխ է բատա արդավուկ անգրջևուլիս մոսկովիս ուստարը։ Այը մագաս ուղսնեց ուստատ է սեգրով։ Հաշիմ գոմարոյուս ակցիա, մոտ ուջերը։ Ակցիա եմ գոմարոյուս եմ էսարիս ակցիա, ռումնիս աշոլեպիտած գլոբալ տիվիս տիլոս մակսիմալոտ
ჩვენ შევეცადეთ რომ თქვა გაგვითვალისწინებინა მომხმარებლების ქალაქგარეთ თბილისის გარეთ არსებული მომხმარებლების ინტერესები და მათი ფინანსური საშუალებები აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მოწყობილობა მათთვის გადაგვეცა ათწლიანი განმავლობით. გაგვითვალისწინეთ ეს ყველაფერი და თქვა თუ თვითღირებულება მოწყობილობის ჩვენთან შეიძლება დაახლოებით თქვა სადღაც 70 ლარის ფარგლებში ესე რომ თქვა ეს ბიზნესს გავაუწერეთ ისე რომ თქვა მომხმარებელს პირველი წლის განმავლობაში არ ქონოდა გადასახადი, ხოლო მე-13 თვიდან გადაეხადა ყოველთვის 84 ლარი. საბოლოო ჯამში მომხმარებელი იხდის 432 ლარს. თქვენ წარმოვიდგინეთ ეს დიახაცის განმავლობაში თქვენ წარმოვიდგინეთ ესეც კი რთული იყო გახდა ბევრისთვის რეგიონებში საკმაოდ რთული მცირე სიტუაცია შემოსავლების მხრივ. თუმცა მაინც ნუ ამის იქით თქვა ჩვენ არ ქონდა სურვილი რომ თქვა მომსახურება გაგვეწია. ესე იგი, ფაქტობრივად თქვენ დააგურეთ რა თანხებზია საუბარი, სადღაც 70 ლარის ფარგლებში ჯდება მოწყობილობის ღირებულება და 10 წლის განმავლობაში ჩვენ მომხმარებელს გადავაგროს 432 ლარი. Ну, 6 მაგით. გათვალისწინებული ქონდა 15%-იანი წლიური მოგება, როგორც მისაღებია ხანგრძლივი თქვა ვადიან ნებისმიერ საბანკო მას შეიძლება ნახოთ, კრედიტზე შეიძლება ნახოთ და დაახლოებით იგივე სიტუაცია არის. კონტროლის პარადამ ჩათვალა რომ ჩვენ თურმე უნდა გაგვითვალისწინებინა 13.7% თვიური დარიცხვა, რაც წლიურ დარიცხვას წარმოადგენდა 164%. Ну ეს აბსურდულია, არარეალური ეს არის, არსად მსოფლიოში ესეთი კრედიტი არ არსებობს, გარმადებით ესეთ გაცემა. შესაბამისობა ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს იყო შეცდომა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ გამორჩენილი ქონათ მათ, რომ ეს რიცხვი უნდა გაყოფილიყო 12 თვეზე, მაგრამ ნუ თვითონაც კონტროლის პარამ თქვა, რომ ეს არ არის შეცდომა და სასამართლომაც გაითვალისწინა, რომ ეს თურმე არ ყოფილა შეცდომა და ეს არის თქვა მოთხოვნა, ესეთი რომ თქვა. ამის გარდა თქვა, ასევე თქვა, რომ თურმე ჩვენი 432 ლარი ზღირებულობა 10 წლის შემდეგ ყოფილა 25 ლარი, ესე იგი ჩვენ გვეუბნებია, რომ მოსალოდნელია ესეთი სახის დიდი ინფლაცია 10 წლის განმავლობაში, რომ თურმე 432 ლარი იქნება 10 წლის შემდეგ 25 ლარი. ანუ 16 ჯერ უნდა გაიაფთეს ლარი 10 წლის განმავლობაში. დაახლოებით ესე გამოდის. დაახლოებით ესეთი ის გამოდის, დიახ. 17 ჯერ. დაახლოებით ესე რომ ვთქვა რა, ესე იგი, ну, ესეც ფაქტობრივად თვლით რომ არასწორია და ფაქტობრივად ეს არის არასწორი ბოდგა. ამის გარდა კიდევ საუბრობ რომ, ну, თუ თქვა დღესდღეობით შესაძლებელია რომ ყველა მიმართულებით გვესმოდეს რომ არის უფასო მონტაჟი, უფასოდ მიწოდება, უპროცენტო განვადება. აგერ კიდევ ვიმეორებ რომ ქალაქის მერია მთლიანად თელს საქართველოსი არეკლამებს რომ ცოტა ხანში ყველას ექნება უფასო ინტერნეტი. თუ სილკნეტი და კავკასუსი უფასოდ ამონტაჟებენ, სტავაზობენ თავის მომსახურებას, ну რა პრობლემაა რო თქვა გლობალმა თქვა შედარებით ნაკლებ ბომგებიანი პროექტი განახორციელოს. თუმცა ეს არ არის ნაკლებ ბომგებიანი პროექტი, კიდევ ვიმეორებ ეს არის საკმაოდ კარგი ბიზნეს პროექტი. მე ვთვლი რომ ეს იყო ნამდვილად არასწორი გადაწყვეტილება და აღნიშნული პროექტი ნამდვილად არის საკმაოდ კარგი კომერციული პროექტი. კარგი, დაუბრუნდით მეორე სასამართლოს, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვან შედეგებს შეიცავს. დღეს უკვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ Global TV-ს შესაძლოა მოუწიოს დამონტაჟებული სატელიტური ანკარა. კარგი, მაგასთან გავშირდეთ, მოგახსენებთ, ესე იგი, მე მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ ორი დღის განმავლობაში, ორი დღეა უკვე საქართველოს შეიყვება ჩვენი ამერიკელი დამფუძნებელი ბატონი ალექს რონცხესი, რომელიც ჩამოვიდა უბრალოდ იმიტომ რომ ხვდება რომ კომპანიას ექნება გარკვეული პრობლემები, ჩამოვიდა რომ შეისწავლოს ეს პრობლემები პრიორიტეტში. მან ამერიკაში საქმის ყურში წააყენა თავისი კონგრესმენი, რათა გადასცა მას ის ყველა პრობლემა, რაც თქვა დღესდღეობით გლობალთან დაკავშირებით არის და გუშინ მას ჰქონდა სამუშაო შეხვედრა ამერიკის საელჩოში, სადაც ყველა ამ პრობლემის შესახებ ისაუბრა და თხოვა მათ დახმარება გაუწიონ, რათა თქვა მისი ბიზნესი თქვა პრობლემების ქვეშ დგას. დღეს მან მისი მოთხოვნა ჩატარდა პრესკონფერენცია, პრესკონფერენციაზე მან გააჟღერა ყველა ეს პრობლემები, მათ შორის სასამართლოს 2012 წლის 5 მაისის, უკვეცრავად 8 მაისის გადაწყვეტილება. კონკრეტულად რაზე არის პრობლემა? მე მოყვები ჩემ პრობლემების დიდი სპექტრი არსებობს. მე მოყვები ჩემ ვერსიას, როგორ გავიგე მე ეს, თუ შეიძლება ეს დაგეხმარებით თან ეს მეცნები რომ უკეთესად გავიგო. Global TV-ს მიმართა იმედმა და რუსთავი ორმა, ეს მოხდა 2-3 თვის წინ დაახლოებით მარტში თვორცდები და თხოვეს მას რომ თქვენ ამოგეღოთ ეს ორი არქი თქვენი პაკეტიდან, რომელსაც თქვენ აბონენტებს მიაწვდით. დიახ. დღეს სასამართლომ განაცხადა რომ თქვენი აბონენტები მაინც უყურებენ რუსთავი ორსა. დღეს არა ეს 8 მაისს. ხო. დიახ. დღეს გაჩნდა ეს ინფორმაცია შესაბამისად, თქვენ შესაძლოა დაგევალოთ დემონტაჟი. რა შეიძლება საქმე?
ეხლა ვი აგიხსენებ უპირველეს ყოვლისა მინდა თქვენ ეთერით ვისარგებლო მიმართოთ ჩვენ აბონენტებს იმ დღის განმავლობაში ფაქტურად უამრავი ხალხი რეკავდა განსაკუთრებით რეგიონებიდან ხალხი თხოვლა და რომ აგიხსენეთ როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს ანტენები რა როგორ უნდა დავისაკუთროთ ეს ანტენები მე მინდა რომ მიმართოთ ჩვენ მოხმარებლებს რომ არავითარი განსაკუთრებული პრობლემები ამჟამად არ ხდება ჩვენ ამერიკელმა დაფუძნებელმა ძაფრად დააყენა ეს საკითხი თუ პროცესები ესე გაგრძელდება თუ მოთხოვნები ესე იქნება და თუ სასამართლო ესე იმოქმედებს მაშინ შესაძლებელია რომ კომპანიას დაემუქროს თქვათ გასირები დიდი პრობლემები და თქვათ შესაძლებელია რომ თქვათ რაღაცა თუ მაგალითად მაგრამ ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით მინდა რომ კიდევ დავამედო მომხმარებლები რომ არაფერი სერიოზული არ ხდება და ეხლა გამარტავ ყველაფერს ამასთან დაკავშირებით ანდრები რატომ არ მოიხსნება და რაშია საქმე და გეტყვით რა შეთხოვნები იყო და რა კაზუსებთან აქვს საქმე დავიწყოთ როგორც თქვენ გითხარით იქიდან რომ 14 მარტს მოულოდნელად მივიღეთ წერილი საღამოს 4 საათზე ალბათ ესე დაახლოებით ტელეკომპანია იმედიდან რომელიც თხოვდა რომ 15 მარტს უკვე მისქსელში აღარ უნდა ყოფილიყო განთავსებული მათი არხი ჩვენ არ უნდა მოგვეხსენა მათი არხის დაცილება ნუ ჩვენ მიუხედავთ იმისა რომ თქვათ გარკვეულ სირთულებთან ვიყავით შევესაძეთ რომ გავსულიყავით მოლაპარაკებაზე არავითარი კიდამხრიდან არ იყო არავითარი შემხვედრი წინადადებები და იზოლებულიყავით ეს აღმოსულებინა ასევე მოხდა იმ რუსთავერთან დაკავშირებით რუსთავურის ახალთან დაკავშირებით ასევე იყო მზე საქართველოს და ხო მე მგონი ეს ხუთი არხი არის ჯერჯერობით ესე იგი ყველა გვითხრა რომ ეს გადაწყვეტილება მათ მიიღეს იმიტომ რომ საქმიანობას იწყებს ბლექსისატი, რომელიც არის მათი პარტნიორი კომპანია და რომ და უნდათ რომ ქართული არხების მოწყობლობა ხდებოდეს ხოლმე ამ კომპანიის საშუალებით. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, აღვასრულეთ ეს მაშინვე იმ მოთხოვნილებებში, რაც მოითხოვს ამ კომპანიებმა, თუმცა მაშინვე დავზინეთ რომ ეს არ არის სრული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს არის აბონენტების თქვათ უფლებების შელახვა, გარდა ამისა რომ ეს აბონენტი მაინც მოძებნის საშუალებას და ნებისმიერ უმარტივეს საშუალებებით ის მაინც მიიღებს რას ნიშნავს უმარტივესი საშუალები? უმარტივეს საშუალებით ეს არის ოთახის ანტენა, რომელიც ერთება მათ ტელევიზორზე და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აღარ ვასვით და არ არის ჩვენ პაკეტში მათი არხები, ისინი რადგანაც ისინი ახდენენ საეთერო მაუწყებლობას, ღია მაუწყებლობას, მარტივად ერთი ღილაკის დაჭერით მოძებნიან ამ არხებს და უყურებენ თუ მათ სურვილი აქვს ამისი. ან კვაც ჩართავენ სხვა საკაბელო ტელევიზიას და პარალელურად უყურებენ ან ინტერნეტის საშუალებით ან დაიყენებენ თებს და თებსზეც მათი მოუწყებლობა ხდება ღიად და მიიღებენ მათ არხებს. ეს განცხადება ჩვენ გავაკეთეთ, შევასრულეთ მათი მოთხოვნა და როდესაც მათ დაინახეს რომ თურმე ჩვენი განცხადება მართალი იყო და მათი მოლოდინი გამტყუნდა რომ ჩვენგან არ მოხდა აბონენტების გაძინება და დიდი მადლობა ჩვენ აბონენტებს რომ მათ ეს კარგად გაიგეს და გვერდზე დაგვიდნენ წარმოიქმნა პრობლემები, აქედან გამომდინარე მიმართეს სასამართლოს, რომ თურმე ჩვენმა აბონენტებმა მაინც მოახერხეს მოუზებნეს გზები და ახდენენ თქვა მათი არხების ყურებას. აქ საუბარი არის იმაზე, რომ თუ თქვა მე ვარ Global TV-ს აბონენტი, Global TV-ს მეშვეობით მე რუსთავიორს ვეღარ ვღებულობ, მაგრამ მაქვს ალტერნატიული გზა, რომ დავიჭირო ეს რუსთავიორი, რასაც Global TV-ს დეკოდერი უბრალოდ ხელს არ უშლის და ვერ შეუშლის. არც არაფერში არ არის ამ შემთხვევაში, შუაში არ არის. კავშირში არ არის, ეხო ამ შემთხვევაში თავისუფლად შეგიძლიათ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ სასამართლომ ამ შემთხვევაშიც მიიღო საკმაოდ არაორდინალური გადაწყვეტილება, ესე რომ ვთქვათ, მოკლედ ესე იგი და დაგვაკისრა ჩვენ Global TV-ს აეგრძალოს საკუთარი აბონენტებისათვის. მინდა ამას გაუსვა ხარი აბონენტებისათვის. მისივე მიმღები რესივერის მეშვეობით ან სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით შიპოს ტელეიმედისა და რუსთავიორის არხების არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება. ესე იგი, აქ მივედით იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეეხება აბონენტებისათვის, მე მინდა გავუსვა ამას ხაზე, რომ აბონენტები ის მომხმარებლები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ აწლიან განმოდებას, ისინი ჩვენი აბონენტები არ არიან. ისინი არიან მომხმარებლები, რომლებსაც ერთჯერადად შეიძლება ჩვენგან განმოდებით მოწყობილობა და უყურებენ ამ მის საშუალებით გარკვეულ არხებს. ხო, ეს გადაწყვეტილება შეიძლება თქვა ყოფილიყო მისადეგარი იმ აბონენტებს, რომელიც ჩვენ კომერციული აბონენტები არიან, რომლებიც ჩვენ გვიხდია ყოველთვიურ საბონდო გადასახადს და რომლებიც ჩვენგან ღებულობენ სხვადასხვა სამაუწყებლო პაკეტებს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ აბონენტებს ჩვენ არ ვაწვით იმ დღიდანვე, იმ წუთიდანვე, როცა მათ მოითხოვეს, აღარ ვაწვით ამ არხებს და ვერც ვერანაირად თქვათ, არ მივაწვით, რადგანაც ის ჩვენ პაკეტში აღარ არის. და თუ სხვა საშუალებით და სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით ისინი რაღაცნაირად ახერხებენ ამას, მე როგორ ჩვენ როგორ აუგზავნოთ მათ?
ეს როგორ აუგზავნოთ ან საიდან დავადგინოთ რომ ესენი უყურებენ თუ არ უყურებენ უსტავი 22 და ჩამოვიაროთ ხოლმე ყოველდღურად ყველა თქვენი აბა ან როგორ უნდა აღვასრულოთ აქედან გამომდინარე ფაქტობრივად ნუ საქმე იმაში რომ ეს გადაწყვეტილება აღსრულებადი ვერ არის არ არის ვერ აღსრულდება და ამაზე გაამახვილა ჩვენმა დაფუძნებამ და გასურადღება რომ და ჩვენმა იურისტმა რომ პრინციპში აღსრულებადი არ არის მართალი მაგრამ ღმერთმა იცის სასამართლო რას მოიფიქრებს და რას დაგვავალებს ამაზე იყო საუბარი თუმცა ჯერჯერობით გავიდა ერთი თვე ჩვენ საპასუხო სარჩელი შევიტანეთ სასამართლოში შესაძლებელი შევიტანეთ და ვიბრძვით ჩვენ ინტერესებს დაცვისათვის ჯერჯერობით ეს პროცესი შეჩერებულია და ძრა არ აქვს რომ რეალურად აღსრულებადი ვერ არის და ვერც იქნება თუმცა ალბათ ეს გადაწყვეტილება გათვალისწინებული იყო სატელიტური თებიშების მონტაჟისათვის, ხელშეშლისათვის, მაგრამ იქ არ იყო გათვალისწინებული რომ ის ხალხი რომლებიც ჩვენ სატელიტურ თებიშებს იმონტაჟებენ, არ არიან ჩვენი აბონენტები, აქედან გამომდინარე რომ თებიშს ფაქტობრივად. დიახ, აქედან გამომდინარე ეს გადაწყვეტილება მათთან მისადგენი ვერანაირად ვერ იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონზობი, ყველაფერი გავიგე, იმედია მაყურებელს მას გაიგო. იმედია რომ გაიგებენ და კიდევ ერთხელ უნდა ჩაგიკითხოთ. არ არის საშიშროება რომ თქვენს აბონენტებს უახლოეს პერიოდში ჩამოართვათ ანტენები ან დემონტაჟი მოახდინოთ ან ანტენების. რაც შეეხება ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს გადაწყვეტილება ვერ აღსრულდება შესაბამისობაში ჩვენ აბონენტებს შეუძლებთ შვიდად უყურონ ჩვენ ქვია მოუწყებლობას. ნუ შეშინდებიან და პირიქით ჩვენ გარკვეულ სიახლეებს თავაზობთ, მრავალფეროვნება შევიტანთ კიდევ ჩვენ მოუწყებლობაში და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა გლობალ ტვის განვითარების დირექტორი ზურაბ ბაზლიძე იყო ჩვენი სტუმარი მატრიცის შემდეგ ნაწილში კვლავ მედიაზე უფრო ზუსტად კი სატელევიზიო მედიის რეგულირებაზე საქართველოში. რამდენად უწყობს ხელს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ქვეყანაში მედია პლურალიზმის განვითარებასა და სატელევიზიო ბაზარზე კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას. მატრიცაში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან დოლიძე რეკლამის შემდეგ. უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში მედიაში განხილვის თავარ თემად თვითონ მედია იქცა. სეზონის სტერეოში შეარაღებული სტერეო პლუსში შეარაღებული პირების შევარდნით დაიწყო, რასაც იმავე კომპანიის კუთვნილი სიხშირიდან მეცხრე არხის გათიშვა მოყვა. პრაქტიკულად ჩიხში შევიდა კამპანია ეშენ გეხებას ინიცირებული პროცესი, ეგრეთ წოდებული must cares და must offers პრინციპების საგანმანათლებლო დონეზე აღიარებასთან დაკავშირებით. პარლამენტის იურიდიული კომიტეტისთვის ინიციატივა პრინციპულად მიუღებელი აღმოჩნდა. ქვეყანაში მედია პლურალიზმის განვითარებასა და სატელევიზიო ბაზარზე კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბების და სატელევიზიო მედიის რეგულირების საკითხებზე მატრიცაში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან დოლიძე. საკონსულტაციო ლევან, როდესაც საუბრობთ მედია პლურალიზმზე, მე მგონი მასკერი და მასტოფერი ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა ყოველ შემთხვევაში, რაზეც ჩვენ გვისაუბრია და რა ინიციატივებიც არსებობს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ღირს თუ არა ამ პრინციპების დანერგვა საქართველოში? მოგესალმებით, სამწუხაროდ მედიის გავრცელებისა და ტრანზიტის ქვევ არსებული პრობლემების დანახვა საქართველოში განსაკუთრებული კვლევა და ანალიზი არ სჭირდება. ეს არის ის პრობლემები, რომელიც სათავეს იღებს ჯერ კიდევ საკაბელო ოპერატორების შექმნიდან და მათი საქმიანობის დაწყებიდან. ეს არის ის პრობლემები, რომელიც დღეს მე ვფიქრობ საკმაოდ აქტიურ ფაზაში შევიდა და მიუხედავად ამისა, არც ერთ სახელმწიფო დაწესებულების ხვიდან, მათ შორის სამწუხაროდ არც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ხვიდან არ ყოფილა შემუშავებული არც ერთი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მასკერისა და მასტოფერის პრობლემებს ქვეყანაში გადაწყვეტს. ისე მასოს კომისიის წარმომადგენლის განცხადება, რომ ისინი პრინციპში წინააღმდეგ არ არიან და უფრო მეტის მხარს უჭერენ მასკერისა და მასტოფერის პრინციპს, თუკი ამას პარლამენტი გადაწყვეტს. სხვათაშორის კომუნიკაციების ეროვნული კომისიას საკმაოდ განსხვავებული პოზიციები აქვს ამასთან დაკავშირებით გამოთქმული. პირველი მე მახსოვს შარშანდელი განცხადება კომუნიკაციების კომისიისა ჩვენი კვლევის ანგარიშის პრეზენტაციაზე, სადაც მათ განაცხადეს, რომ ეს არის საქართველოს პარლამენტის გადასაწყვეტი, ამიტომ მათ თავი აარიდეს ყოველგვარ შეფასებების გაკეთებას. ამავდროულად მე მახსოვს ორი კვირის წინანდელი განცხადება კომუნიკაციების კომისიის მხრიდან, სადაც მათ აღნიშნეს, რომ ისინი პოზიტიურად არიან განწყობილი, თუმცა ამის შემდგომ გაკეთდა კიდევ ერთი განცხადება, სადაც დაფიქსირდა, რომ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ცალსახა პოზიცია მასტკერის და მასტოფერის ამოქმედების მიმართ არ გააჩნია. საინტერესო აგრეთვე სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულების წარმომადგენელთა შეფასებები, რის გამო იკავებენ ისინი თავს მასკერის ამოქმედებასთან დაკავშირებით. და მთავარი არგუმენტი მათი მხრიდან არის მათი თავის შეკავება კერძო სამართლის სუბიექტების მიმართ ვალდებულებების დაკისრების თაობაზე. თუმცა ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია ეს არგუმენტი, ვინაიდან ელექტრონული კომუნიკაციების საქართველოს შესახებ საქართველოს კანონი, ისევე როგორც ბევრი სხვა საკანონმდებლო და კანონქვემდებარე აქტი, უკვე იცნობს ამგვარი ვალდებულებების დაწესებას. მე მაგალითისთვის მინდა მოგიყვანოთ
მაჩორის კომუნიკაციების სფეროში არსებული პრაქტიკა, როდესაც სხვადასხვა ოპერატორებს უტარდებათ კვლევა, ქვეყნის მასშტაბით პერიოდულად ტარდება კვლევა, გამოიკვეთებიან ბაზარზე განსაკუთრებული ძალაუფლების მქონე სუბიექტები და მათ მიმართ სახელმწიფო მოცემულ შემთხვევაში კომუნიკაციების ეროვნული კომისია აწესებს გარკვეულ ვალდებულებებს. მაგალითად, საინტერესოა, რომ ეს ვალდებულებები შეეხება არამხოლოდ ჩართვის ან ურთიერთჩართვის საკითხებს, არამედ კომუნიკაციების ეროვნული კომისია აგრეთვე განსაზღვრავს ტარიფს, თუ რა ტარიფით უნდა მოხდეს ოპერირება. მაგალითად, ბევრი საკომუნიკაციო კომპანია, მე ამ შემთხვევაში მხედველობაში ხავს მობილური საკომუნიკაციო, სატელეფონო და მობილური საკომუნიკაციო კომპანიები, ამათ მიმართ ვალდებულებების არსებობას ადასტურებს თავად კომუნიკაციების კანონი და თუ დადგინდა, რომ ისინი არიან განსაკუთრებული საბაზრო ძალაუფლების მქონე სუბიექტები, ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა, რომელიც მათ მიმართ გამოიყენება. ტელევიზიების შემთხვევაში კომუნიკაციების კომისია, ისევე როგორც სხვა სახელმწიფო დაწესებულებები, რომელთა ძირითად ფუნქციას წარმოადგენს ამგვარი საკითხების განხილვა და შესაბამისი წინადადებების შემუშავება, რატომ ხავთ თავს იკავებენ და საუბრობენ სწორედ ვალდებულებების დაკისრებისაგან თავის შეკავებაზე. კარგი, დავუშვათ მასტერი და მასტოფერი არ განხორციელდა. ამ შემთხვევაში, მოდი რეალობას დავუბრუნოთ. რა მდგომარეობა დღეს მედია პლურალიზმის თვალსაზრისით, რა მდგომარეობა დღეს კონკურენტული მედია გარემოს შექმნის თვალსაზრისით? მდგომარეობა, მოკლედ რომ ვთქვა, შეგვიძლია შევაფასოთ როგორც საკმაოდ რთული მდგომარეობა. მასტერი და რთული შემოშფოთებელი თუ რთული სტაბილური? რთულია, სტაბილურად რთული იყო, თუმცა სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ნამდვილად იძენს შემაშფოთებელ სახეს ეს ყველაფერი, ვინაიდან შეინიშნება ძალიან ბევრი ფაქტი, რომელიც ადასტურებს, რომ შესაბამისი სახელმწიფო დაწესებულებები მიზანმიმართულად მოქმედებენ იმისათვის, რათა შეიზღუდოს სატელევიზიო მაუწყებლობის გავრცელება. მე მაგალითად მინდა მოგიყვანოთ Global TV-ის მიმართ მიღებული სამი გადაწყვეტილება ორი თვის განმავლობაში მათი სანქცირების თაობაზე. ეს გადაწყვეტილებები პერიოდის თვალსაზრისით დაემთხვა სწორედ კომისიის Global TV-ის გადაწყვეტილებას, რომ თავის სამაუწყებლო პაკეტში ჩაესვა როგორც თქვენი კომპანია, ასევე ტელეკომპანია Maestro. ანალოგიური პრობლემები არსებობს მაგთისათთან დაკავშირებით, როგორც კი მაგთისათმა მიიღო გადაწყვეტილება Maestro-ს თავის მომსახურების პაკეტში ჩასმის თაობაზე, სამი დღის განმავლობაში, სამი დღის შემდეგ კომისია მიიღო გადაწყვეტილება და დააჯარიმა ოჯერ 30000 ლარით, ხოლო შემდგომ ორი კვირის შემდეგ 90000 ლარით. ანუ ეს არის ერთი მხრივ ტენდენცია, რომელიც მე ვფიქრობ საკმაოდ აფერხებს მაუწყებლობის გავრცელებას. ანუ იკვეთება პირდაპირი კავშირი, ვთქვათ, მეცხრე არქის და ამ შემთხვევაში Maestro-ს ჩართოსთან დაკავშირებით სანქციებში. ესე შეიძლება ითქვას, თუ ეს უბრალოდ დაემთხვა. იცით, სტატისტიკის ანალიზი ცხადყოფს, რომ მათი სანქცირება თანსდევდა იმ პროცესებს, რომლებზეც მე ვსაუბრობდი. ასევე არსებობს, ეს არ არის ერთადერთი პრობლემა და გეთანხმებით, მასკერის გარდა სამწუხაროდ რეგულირების მხრივ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს საქართველოში. მაგალითად, 2008 წლის მაისში კომუნიკაციების კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება მაუწყებლობის ლიცენზირების საერთო შეჩერების თაობაზე. და ლიცენზირება ქვეყანაში შეჩერდა არა ერთი კვირით, ორი კვირით და რამოდენიმე თვით, არამედ სამ წელიწად ნახევრად ფაქტიურად. და რაღაც განმავლობაში ახალი ტელეკომპანია არ შექმნა. უნებრივი, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პერიოდის განმავლობაში პრაქტიკულად გამოირიცხა ახალი ტელეკომპანიის შექმნის განვითარების შესაძლებლობები. უნდა აღინიშნოს, რომ 2011 წლის სექტემბრიდან კომისიამ აღადგინა ლიცენზიების გაცემა, რაც თავისთავად ნამდვილად დადებითი ფაქტია, თუმცა ეს არ არის ის გადაწყვეტილება, რომელიც თუ ჩვენ წინა საარჩევნო გარემოზე და ამ მედია პლურალიზმის განვითარების აუცილებლობაზე ვსაუბრობთ, ის პერიოდი, რომელიც რომელიმე კომპანიას მისცემდა შესაძლებლობას, რომ არსებითი გავლენა მოეხდინა მედია ბაზარზე არსებულ ვითარებაზე. ლევონ, იდეაში მარეგულირებული კომისია წარმოადგენს ორგანოს, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს კომუნიკაციების ბაზარზე არსებულ კომპანიას დაში განვითარებაში და ასე შემდეგ. მას მის რეგულირების სფერო ზუსტად ესაა, რომ თქვა არ მოხდეს რაღაც მონოპოლიზება ბაზრის და ასე შემდეგ, ხო? რეალურად თუ შეგვიძლია თქვა, რომ ჩვენი ეროვნული მარეგულირებული კომისია ასრულებს თავის ძირითად ფუნქციას. მე ვკითხულობდი ანგარის და აღმოჩნდა, რომ მათი მიღებული გადაწყვეტილებიდან უმეტესობა სანქციებს ეხება ამ ბაზრის ამოთვი მოთამაშის მიმართ. ხელშეწყობის თვალსაზრისით უკეთდება რა? მარეგულირებელ კომისიას გარდა მედიის რეგულირებისა ასევე აქვს ხავალდებულება. მარეგულირებელი კომისია არეგულირებს ასევე კომუნიკაციების ნაწილს მობილურ და სხვა სატელეფონო კავშირის ოპერატორების მიმართ. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გარკვეული მიღწევები მარეგულირებელ კომისიის საქმიანობაში ნამდვილად არსებობს, განსაკუთრებით კომუნიკაციების ნაწილში, თუმცა რაც შეეხება მედიის რეგულირებას, მე ვიტყოდი, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არსებობს ძალიან სერიოზული სირთულეები.
ჩვენ ვახსენოთ უკვე ლიცენზირების პრობლემა, თქვენ საუბრობთ სანქცირებაზე, მე ნამდვილად გეთანხმებით. Ჩვენ გავაანალიზეთ ბოლო ერთი წლის განმავლობაში კომისიის მიერ მიღებული ყველა გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდებოდა არამხოლოდ სატელევიზიო მაუწყებლებს, არამედ იმ საკაბელო ოპერატორებს, რომლებიც მაუწყებლობის ტრანზიტს ახორციელებენ და სამწუხაროდ დადგინა, რომ გადაწყვეტილებათა 63% სწორედ სანქცირებას ითვალისწინებდა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დადგინდა, რომ გადაწყვეტილებათა სანქცირების შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებათა დიდი ნაწილი, ფაქტიურად 60%-ზე მეტი ასევე, შეეხება ისეთ საკითხების რეგულაციას, რებას, რომლის მიმართ მემხედველობაში მაქვს საავტორო და მომიჯნავე უფლებების დაცვა, რომლის მიმართ კომისიის ზოგადად უფლებამოსილება, მე რომ ვკითხოთ, ნამდვილად გას კითხვის ნიშნის ქვეშ. ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციის შესრულება შეუძლია კომისიას მედია პლურალიზმის ხელშეწყობის თვალსაზრისით. კომისიას პირდაპირ აქვს დავალებული მაუწყებლობის შესახებ კანონის თანახმად, რომ მან პერიოდულად წარმოადგინოს თავისი წინადადებები მედია პლურალიზმის განვითარებასთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენს მიერ დასმულ კითხვებზე თუ რა წინადადებები იქნა შემუშავებული ამ მიმართულებით, სამწუხაროდ ჩვენ პასუხი ვერ მივიღეთ. ერთადერთი პასუხი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს არის ის, რომ კომისია აქტიურად არის ჩართული ყველა იმ წინადადებების განხილვაში, რომელიც პარლამენტში იქნა შეტანილი. პარლამენტის დანამატებითა და არა რეკომენდატორით. ლევა, რა მინდა კითხო, თუ არსებობს საქართველოში ახლა თავისუფალი სიხშირეები, რომელზეც შეიძლება ტელეარხი გავიდეს უბრალოდ ეთერში? ჩვენს ხელთ არსებული მონაცემების თანახმად და იმ მონაცემების მიხედვით, რომელსაც ჩვენ კომისიიდან ვღებულობთ, თავისუფალი სიხშირეები, თავისუფალი სამაუწყებლო სიხშირეები არ არსებობს. თუმცა სიხშირეებზე, როდესაც საუბრობ, ჩვენ უნდა გავმიჯნოთ, არის სამაუწყებლო სიხშირე და არის სიხშირე, რომელიც ტექნოლოგიური დანიშნულებისათვის გამოიყენება. ტექნოლოგიური დანიშნულებისათვის გამოსაყენებელი სიხშირეები რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია არსებობს, თუმცა ასევე რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია გარკვეული სირთულები მათგაცემაზეც არსებობს, თუმცა მე ჯერ ვაზუსტებ ამ მონაცემებს და უახლოეს მომავალში შემიძლია უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ ამის შესახებ. რა შეიძლება გაკეთდეს ზოგადად? იმისთვის, რომ თქვა, გაუმჯობესდეს ეს გარემო, რეალურად ჩვენ ახლა ამინდა შეფასებებზე გადავიდე, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ პრინციპში არჩევნების მოახლოებასთან ერთად და თქვენც აღნიშნეთ ეს, მედია პლურალიზმის თვალსაზრისით ყველაფერი უკან მიდის. არის თუ არა რაიმე შანსი, რომ გამოსწორდეს რაღაც? აი, მაგალითად, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია თუნდაც იგივე მასტკერის პრინციპის გატანა, ესე ვთქვა, პარლამენტში და რა ძალით შეიძლება, იმიტომ რომ ფაქტიურად გამოდის, რომ იგივე მეცხრე არხის პრობლემა ავიღო. პრაქტიკულად ჩვენ მხოლოდ ახლა ინტერნეტში ვართ და თქოს Global TV-ს აბონენტებს შეუძლია ჩვენი ყურება, თუმცა Global TV-სთან დაკავშირებულ პრობლემებზე ვისაუბრეთ. მიუხედავად დროის სიმცირისა, მე ვფიქრობ, რომ გარკვეული შანსები მედია პლურალიზმის განვითარებისა ქვეყანაში ჯერ კიდევ არსებობს. მინდა ასევე ვახსენო, რომ რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან გვესმოდა გარკვეულ აშკარად უარყოფითი პოზიცია მასკერის ამოქმედების თაობაზე, თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენ გუშინ ქონდა ბატონ პალიკო კუბლაშვილთან შეხვედრა, აქ არ არის ზოგადად უარყოფაზე უკვე საუბარი, აქ არის საუბარი ჩვენს მიერ შეთავაზებული მოდელის მოდიფიცირებაზე და მე როგორც დავინახე, გარკვეული მზაობა შემხვედრი ნაბიჯების გადადგმისა იყო პარლამენტის წარმომადგენლების მხრიდანაც. კონსულტაციები საქართველოს პარლამენტთან ჯერ კიდევ გრძელდება და სათანადონების არსებობის შემთხვევაში კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, მიუხედავად დროის სიმცირისა, გარკვეული წარმატებების მიღწევის შესაძლებლობები არსებობს. მე საუბარი მაქვს იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც არსებითი გავლენა ექნება სატელევიზიო მედიის და წინასაარჩევნო გარემოს კუთხით. ძალიან დიდი მადლობა. ლევან დოლიძე, ეროვნული კომისიის სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი იყო მატრიცის სტუმარი. გადაცემის მესამე ნაწილში საქართველოს სახალხო დამცველი გიორგი ტოგუში მედიაზე და არა მარტო. რეკლამის შემდეგ. ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში ხელის შეშლის საკითხები და რეკომენდაციები და განცხადებები სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს მისამართით. სხვა მრავალმხრივი საქმიანობის პარალელურად საქართველოს სახალხო დამცველის ბოლოდროინდელ აქტივობებს შორის ეს ორი მიმართულება განსაკუთრებით აქტუალურია. მატრიცაში საქართველოს სახალხო დამცველი გიორგი ტოგუში. საღამოშვიდობისა გიორგი, დიდი მადლობა მოსვლისთვის. მე დღეს თქვენ გვერდზე შევედი სპეციალურად ამოყარე ბოლოდროინდელი განცხადებები და სტატისტიკურად მართლა ეს ორი თემა დომინირებს, შეიძლება ითქვას.
ახლა მე ვიტყოდი, რომ საჯელახსულებს თემა მუდმივად დომინირებს, თუმცა ბოლო პერიოდში დაგეთანხმებით ხშირი იყო განცხადებები ჟურნალისტების საქმიანობასთან მიმართებაში, განსაკუთრებით ეს ეხებოდა რეგიონში მომუშავე ჟურნალისტებს. და გარკვეულწილად ვებ გვერდი ალბათ გადატვირთულიც იყო ბოლონდროიდელი განცხადებებით, რომლებიც სწორედ უკავშირდებოდა იმ ფაქტებს, რომელთა შესწავლაც ჩვენ დავიწყეთ და რომლებზეც გაკეთდა განცხადებები. თუმცა რაც შეეხება პენტენციალურ სისტემას და ასე ვთქვათ მონიტორინგის თემას, ეს მუდმივად ეს ყოველთვის ყველაზე აქტუალურია. მე უბრალოდ ისე ვნიშნავ, რომ ჟურნალისტების საკითხი წამოიწია და რადგან მედიაზე ვსაუბრობდით, მოდით, სულ ორიოდე კითხვას მედიაზე დაგისვოთ. პირველ რიგში მე ვიცი, რომ თქვენი უშუალო მონაწილეობით მოხდა საკაბელო მაუწყებლების, ტელევიზიების ლიცენზირებისგან გათავისუფლება, ასე ვთქვათ, ანუ თქვენ ხელი შეუწყეთ ამ შემთხვევაში, ვთქვათ, გახსნას. ჩვენ გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, მხარდამჭერი ვიყავით ერთ-ერთი, სწორედ, თუმცა ბოლოს უკვე იქამდე მივიდა საქმე, რომ მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს და საკონსტიტუციო სასამართლო გარკვეული პერიოდი იხილავდა ჩვენ სარჩელს და საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა საბოლოო გადაწყვეტილების გამოტანას, თუმცა სულ რა მე მგონი თვეზე მეტი არც იქნება, რაც გამოაცხადა საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება, რითაც ფაქტიურად კი გააუქმა ლიცენზირების მოთხოვნა საკაბელო მაუწყებლობაზე, იმიტომ ჩვენი არგუმენტი იყო ცალსახა დასაბუთებული, ჩვენ პირდაპირ მიუთითებთ, რომ საკაბელო მაუწყებლობა ეს არ არის შეზღუდული რესურსი, ვთქვათ, სიხშირის მსგავსად, აქედან გამომდინარე რესურსი, რომელიც არ არის ამოწურვადი, არ უნდა საჭიროებდეს ლიცენზირებას. ჩვენ რა თქმა უნდა ვამბობდით, რომ რეგულირების ნაწილში შეუძლია კომისიამ დაიტოვოს გარკვეული კომპეტენციები, ესეც მოხდა, თუმცა საკაბელო მაუწყებლობას, ვთქვათ, ვიღაცას თუ სურს, რომ შექმნას საკაბელო მაუწყებლობა და ვთქვათ, სიტყვაზე შეიძლება იყოს რამდენიმე ვთქვათ, უბნის საკაბელო მაუწყებელი, ასე ამ საშუალება უნდა მიეცეს ყოველგვარ ლიცენზირებას. რას ფიქრობთ მასკერისა და მასტოფერის ინიციატივაზე? აი ეს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ საკაბელო ამ შემთხვევაში ძირითადად საკაბელო ტელევიზიებზე არის აქცენტი გაკეთებული, რომ მათ უბრალოდ ტრანზიტი უნდა გააკეთონ ყველა იმ არქის, რომელსაც აქვს ესეთი საერთო ლიცენზია. ხა მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ასე ვთქვათ, დიდი ექსპერტი არ ვარ მე მაუწყებლობის ზოგადად და კომუნიკაციებში. ამ შემთხვევაში ჩვენ შევიდა ინფორმაციის თავზე, როგორც ახალხო დამცველი მაქსიმალურად მხარს უჭერ რაც შეიძლება უფრო პლურალიზმს მედიის და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება უფრო ხელშემწყობ პირობების შექმნას იმისთვის სახელმწიფოს მხრიდან, რომ მედია საშუალებები რაც შეიძლება უფრო ფართოდ ფარავდნენ ქვეყანას და მათი გავრცელების საშუალებები იყოს რაც შეიძლება უფრო ხელმისაწვდომი იქნება საკაბელო მაუწყებლობით, თუ ასევე სხვა ტრანსლაციის საშუალებით. ჩემი ცალსახა პოზიციაა, რომ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა მოსახლეობისთვის უნდა იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი. თქვენ ანგარიში, გასული წლის ანგარიში აღნიშნულია, რომ საქართველოში ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებით არის გარკვეული პრობლემები. ჩვენ ანგარიში, როდესაც საუბრობთ გამოხატვის თავისუფლებაზე, რა თქმა უნდა, ამას ყოველთვის ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა და დიდწილად, რა თქმა უნდა, პირდაპირ შეხებაშია ჟურნალისტების პროფესიულ საქმიანობასთან. ანგარიში, როგორც წესი, ხვდება ყველა ხელშეშლის ფაქტი. ეს შეიძლება იყოს როგორც ჟურნალისტის მიმართ განხორციელებული ზეწოლა, ხელშეშლა, შეიძლება იყოს კონკრეტული მედია საშუალების მიმართ. ეს შეიძლება ეხებოდეს, ვთქვათ, როგორც ბოლო დროს ძალიან განვითარებულ ინტერნეტ მაუწყებლობას, ვთქვათ, სხვადასხვა სოციალურ ქსელებს და ასე შემდეგ, განსაკუთრებით სააგენტოებს და იქ მომუშავე ჟურნალისტებს. სხვა შორს, როგორც მე ვხედავ, გარკვეულწილად ეს გამოწვევათ იქცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რეგიონებში. ჩემი შეხედულებაა, რომ ძალიან ბევრი, ვთქვათ, იგივე ხელისუფლების წარმომადგენელი მაინც და მაინც არ არის მიჩვეული იმას, რომ მედია შეიძლება წარმოადგენდეს მაგალითად რომელიმე სააგენტოს ჟურნალისტი, ან ვთქვათ, რომელიმე ინტერნეტ გამოცემის ჟურნალისტი და ძალიან ხშირად მაინც ამ მედიის წარმომადგენლებს უკავშირებენ, ვთქვათ, ან გაზეთის რომელიმე ჟურნალისტს, ან კიდე რომელიმე ცნობილი არქის ელექტრონული მედია ჯერჯერობით. ხო, ჯერჯერობით მაინც ეს პრობლემა, მე მგონი, ამას დედაქალაქში უფრო მიეჩვია ყველა, ვიდრე რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თქვა ჩვენ ვაწყდებით შემთხვევებს, როდესაც სწორედ მსგავსი საინფორმაციო საშუალებების ჟურნალისტებს უფლებებია დარღვეული და ეს მაგალითად არის ხოლმე სააგენტოები რეგიონში მოღვაწე არის. ინტერნეტ გამოცემები ძალიან. ინტერნეტ გამოცემები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, მედიის თავისუფლება სახალხო დამცველის არის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ როდესაც საუბრობთ ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის მაღალ სტანდარტზე, ცხადია, რომ ინფორმაციის მიღება და მისი გავრცელება არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, რომელიც აქვს ადამიანს. რა თქმა უნდა, გარკვეული შეზღუდვები არსებობს და შეზღუდვა მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შეიძლება იქნას აღქმული, როგორც კანონიერ, როდესაც იგი ლეგიტიმურ მიზანს ემსახურება და არის პროპორციული. ჩვენ ვიცით, რომ იგივე ვთქვათ, როდესაც შეზღუდულია სიხშირეები, როდესაც დაწესებულია გარკვეული ინფორმაციაზე გარკვეული აკრძალვები, ყოველთვის ეს უნდა აკმაყოფილებდეს საკმაოდ მაღალ სტანდარტს. ეს სტანდარტები ძალიან კარგად აქვს იგივე ევროპის ადამიანის უფლებათა საზოგადოებაში. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც ჩვენ
ვაწყდებით შეზღუდვებს, რომელიც ჩემი აზრით ხშირად არის ხოლმე არაპროპორციული, თუმცა რა თქმა უნდა არ გარკვეული. მე როგორც ომბუდსმენი შეიძლება ნებისმიერ შეზღუდვის წინააღმდეგი ვიყო, თუმცა რა თქმა უნდა არ უნდა დავკარგო იმის შეგრძნება, რომ ნებისმიერი შეზღუდვა, რომელიც არის დაწესებული, პირველ რიგში უნდა გაანალიზო, რამდენად არის კანონშესაბამისი და რომელი კანონის მიხედვითა იგი დაწესებული. თუ თავად კანონი არ არის არაკონსტიტუციური, შესაბამისად შეზღუდვა შეიძლება იყოს ლეგიტიმური და პროპორციული. გიორგი, რადგან თქვენ თვალსადევნით ეს მედიის მუშაობაში ხელშეშლის ფაქტებს. ჩვენს გარკვეულწილად ამით ვარ დაკავებული, საქმე ჩვენს კოლეგებს, ჩვენს მეგობრებს ეხება ხშირ შემთხვევაში. ყველა საუბრობს, რომ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში ეს ფაქტები გახშირდა. არის ესეთი ტენდენცია. თქვენ ეთანხმებით ამას, რომ უფრო მეტი არის ესეთი ფაქტი, ვიდრე თქვა თუნდაც გასული წლის საანგარიშო პერიოდში, როგორც ამბობთ. ჩვენ იცით, რომ გარკვეულ სტატისტიკას ვაწარმოებთ, მაგალითად მე ძალიან ხშირად ანგარიშს მივთითებ ხოლმე, ვთქვათ, იგივე გარდაცვლილი პატიმრების რაოდენობაზე წლიდან წლამდე. ხა ვერ გეტყვით, რომ მე როდისმე დამითვლია რამდენი ჟურნალისტის უფლება შეილახა, ვთქვათ, საქართველოში გასულწელს, თქვენი განცხადებების რაოდენობით შეეხო. თუმცა, მინდა გითხრათ, რომ ეს ბოლო პერიოდი საკმაოდ ძიმე იყო ამ კუთხით, განსაკუთრებით ბოლო ორ თვეს გამოვყოფდი. არაერთი ფაქტი დაფიქსირდა. ფაქტები იყო სხვადასხვა ტიპის და ხასიათის. იყო როგორც სისტემური პრობლემები, მაგალითად, ძალიან ხშირი იყო, როდესაც სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირის დაცვის თანამშრომლებთან ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული პრობლემები ჟურნალისტებს. ისინი გააძევეს რამდენიმე შეხვედრიდან, რამდენიმე შეხვედრაზე არ დაუშვეს, როგორც ისინი მიუთითებდნენ და რამდენიმე ჟურნალისტი ასევე მიუთითებდა, რომ მათ მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, ცემეს, წაართვეს აპარატურა, წაუშალეს მასალა და მეორე უკვე ცარიელი ჩიპი დაუბრუნეს მათი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აპარატურის. თუმცა იყო ასევე შემთხვევები, რომელიც გარკვეულ ინდივიდუალურ ხასიათს ატარებდა, ვთქვათ, იყო შემთხვევები, როდესაც ჟურნალისტი მიუთითებდა, რომ იგი პოლიციის შენობაში შეიყვანეს, იქ ამყოფეს გარკვეული პერიოდი, შეუზღუდეს თავისუფლება, ასევე მიუთითებდა, რომ მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. თუმცა მე გითხრათ, რომ ეს გარკვეულწილად ერთის ხრივ შეიძლება დაუკავშიროთ აქტიურ პოლიტიკურ პერიოდს და ამავდროულად ჟურნალისტებს გააქტიურებასაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეხვედრა იმართება. თუმცა ამავდროულად მე გითხრათ, რომ როგორ ჩანს, მთელი რიგი წებები მომზადებელი აღმოჩნდნენ იმისთვის, რომ რეალურად უზრუნველყონ ჟურნალისტებისთვის ის გარემო და ის უფლებები, რომელთაც მათ კანონი ანიჭებთ. ანუ ფაქტიურად უზრუნველყონ მათი საქმიანობის თავისუფლება და შეუზღუდავი ხასიათი. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გარკვეული თამაშის წესები არსებობს, არსებობს ეთიკის კოდექსი, სხვადასხვა ქცევის წესები, არსებობს მთელი რიგი სტანდარტები, რომელსაც ჟურნალისტი არ უნდა გასცდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ყველა ორგანოს მოეთხოვება, რომ მაქსიმალურად დაიცვას კანონის მოთხოვნები და ხელი შეუწყოს მედია საშუალებებს საკუთარ საქმიანობის განხორციელებას. ჩვენ სამწუხაროდ არაერთი ფაქტი ვნახეთ, როდესაც ჩემის პოზიციი ჟურნალისტების უფლებები უკანონოდ შეიზღუდა. გიორგი, როდესაც საუბრობთ, თქვა, საქართველოსთან დაკავშირებით ანგარიშებზე, მაგალითად, გამოაქვეყნა სახელმწიფო დეპარტამენტმა თავისი ანგარიში, გამოაქვეყნა Freedom House-მა თავისი ანგარიში, იყო ევროკავშირის ანგარიში. თქვა, Freedom House-ში პირდაპირ არის მითითებული პრესის თავისუფლების ინდექსის შემცირება. უბრალოდ გაზდა, იმიტომ რომ გაზდა ამ შემთხვევაში უარყოფითია, ხო, იყო 4, გახდა 4.25, მიდის საქმეც უდა. დანარჩენ ანგარიშებში ძირითადად საუბარი არის უფრო მეტად ზუსტად პატიმრების თემაზე, პენიტენციალურ თემაზე. ანუ ეს ორი თემა არის ესეთი იქაც განხილვის ძირითადი თემა. ამიტომაც მინდა ამ თემაზეც გადავიდე ამ შემთხვევაში. დღევანდელი თქვენი განცხადებით დავიწყებ, რომელიც თვარწები რაჭაში დაკავებულ ადამიანებს ეხება საუბარი. ფონდით კიდევ იქნება ერთი განცხადება თემასთან მიახლოებული. თემასთან მიახლოებული. და ამ შემთხვევაში თქვა, თქვენი განცხადების არსი იყო ის, რომ სამი ადამიანი, რომელიც ადმინისტრაციული სასჯელს იხდიდა, ხო, მათ ფაქტობრივად, არ ვიცი, წამება შეიძლება ეს არ ჩაითვალოს, მაგრამ თუ არაძლევდნენ მოსვენების საშუალებას, თუ კი მათ მან საუბარი არაადამიანური შემოადგენლობა პრობლემებს უშუალოდ. მე ავდექი და წავიკითხე დღეს ყურადღებით თქვენი ანგარიში, რომელიც 2011 წელს ეხება, ცხადია 2012 წელს ეს ანგარიში არ არის და სიმართლე გითხრათ, ისეთივე მძიმე საკითხავი აღმოჩნდა ეს ანგარიში, განსაკუთრებით როდესაც პენიტენციალურ სისტემამდე მივედი, როგორც არ ვიცი ხა, ანა ფრანკის დღიური მაგალითად, არ ვიცი რა მოახდინა ჩემზე ესეთი მძიმე შტაბეჭდილება ბავშვობის მერე ვერ გავხსნები. რა ხდება ჩვენს პენიტენციალურ სისტემაში? ეს შეიძლება ესე ახლა თქვენ ახსენეთ რამდენიმე საერთაშორისო ანგარიში, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ანგარიშებს ყოველთვის ყურადღებით ვეცნობთ, თუმცა მე გამოყოფთ მაინც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს, რომელიც დაახლოებით ნახევარი, როგორც წესი, ეყნობა ხოლმე სწორედ სახალხო დამცველის ანგარიშებს და ისე როდესაც გამოიცეს ანგარიში, მახსოვს ჩვენ, როდესაც ავკრიფეთ, ასე ვთქვათ, public defender, ასე ვთქვათ, საძიებელ სისტემაში ზუსტად 60-ჯერ გაყვითლდა ის ადგილი, უბრალოდ ნახულობდით, სად იყო ნახსენები ომბუდსმენის ოფისი და რა თქმა უნდა ჩვენ წყვეტს. და თქვენ ზუდაყნობით არის სამში ზირდაღმოზე. თუმცა ახლა რაც შეეხება პენიტენციალურ სისტემას, მე მინდა გამოვყო ორი ყველაზე პრობლემური მიმართულება, რომელზეც მე რაც ახალხო დამცველი გავხდი, მას მერე ვსაუბრობ. ეს არის რა თქმა უნდა ჯანდაცვის
problemები და ხელმისაწვდომობა ადეკვატურ ჯანდაცვამსახურებაზე და არასათანადო მოპყრობის თემა. ხა თქვენ ახსენეთ დროებითი მოთავსების იზოლატორი, ამას ნუ მივაწერთ საჯარო სასწავლებელ სამინისტროს, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული თავისუფლების აღკვეთის და შეზღუდვის ადგილი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ხორციელდება მონიტორინგი ციხეში, ამავდროულად მოწმდება დროებითი მოთავსების იზოლატორებიც. საჯარო სასწავლებელ დაწესებულებებში, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში არაერთი ახალი დაწესებულება აშენდა, განახლდა ინფრასტრუქტურის დაახლოებით 75-80% ექსპლუატაციას შევიდა ახალი სამკურნალო დაწესებულება, რამდენიმე მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდ, და ყველაზე ძირეული პრობლემა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არის პირდაპირ ინდიკატორი იმისა, თუ რამდენად არის პატიმრების უფლებები დაცული სისტემაში, დარჩა სამწუხაროდ მოუგვარებელი. მე აგულისხმობ უშუალოდ სიკვდილობის მაღალმაჩვენებელს, სხვადასხვა კომუნიკაბელური დაავადებების გავრცელების ასევე მაღალმაჩვენებელს, მე გამოყოფდი განსაკუთრებით ტუბერკულოზს და ვირუსულ ჰეპატიტებს. და ასევე არასათანადო მოპყრობის თემა. იგივეა ეს რამდენიმე საპყრობილის თემა, რომელიც მუდმივად ფიგურირებს ჩემს ანგარიშებში, მინდა გითხრათ, რომ ასევე აქტუალურია 2012 წელს. გაეცანით 2011 წლის ანგარიშს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ 2012-შიც უკვე არაერთი ფაქტია დაფიქსირებული, შედარებით შემცირდა მათი რაოდენობა, თუმცა რა თქმა უნდა, ფაქტები კვლავ მეორდება. რამდენი არასათანადო მოპყრობა, რაღაც რბილად ჟღერს იმასთან შედარებით. ეს არის გასაგებია, რომ ეს არის ტერმინი, ეს არის იურიდიული ტერმინი. არასათანადო მოპყრობა შეიძლება იყოს. შეიძლება ზანს, ხო, ისე სათანადო არის, რა თქმა უნდა, რომ კარგად არის მის ეს სიტყვა, როდესაც რო კითხულობ რა იგულისხმება არასათანადო მოპყრობაში. სადიზმი ალბათ ყველაზე კარგი სიტყვა არის თავში ადამიანს აზრად მომ. ცხადია, რომ სხვადასხვა სტანდარტი არსებობს და ძალიან რთულია ხოლმე ზოგადად შეაფასო პირის მიმართ ძალადობამ, თქვათ, რა დონეს მიაღწია. ნუ ყველაზე მაღალი კატეგორია არის წამება, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს, თქვათ, მთელი რიგი კრიტერიუმები, შემდგომ მოდის არაადამიანური მოპყრობა, ღირსების შემლახავი მოპყრობა და დასჯა. არასათანადო მოპყრობა მოიცავს ყველაფერს. ხა მე მინდა გითხრათ, რომ არის ქმედებები, სადაც ნამდვილად რთულია საუბარი იმაზე, რომ წამებას ქონდა ადგილი, თუმცა საკმაოდ მარტივად შეიძლება შეეხო ღირსების შელახვას, ასევე არაადამიანურ მოპყრობას. ნუ ევროსასამართლო ძალიან ბევრს ჯელობს ხოლმე იმაზე, რომ დაადგინოს, თქვათ, რა ტიპის ქმედებას ჰქონდა ადგილი, ზემოქმედებას, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ადგენს, რომ დაირღვა კონკრეტულად მესამე მუხლი კონვენციის. ჩვენ ზუსტად ამ მიდგომას ვიყენებთ, როდესაც საუბრობთ მოპყრობაზე, ზოგადად, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, მკვეთრი მძიმე ფაქტი, სადაც სახეზეა დაზიანებები, სახეზეა ზემოქმედების კვალი, ასევე კონკრეტულად ამ ქმედებას ჰქონდა გარკვეული მიზნები და ასე შემდეგ, პირდაპირ მიუთითებთ, რომ ეს კონკრეტულად ეს ქმედება შეიძლება გაუტოლოს წამებას. თუმცა, რა თქმა უნდა, არასათანადო მოპყრობა ძალიან ხშირად ვიყენებთ. ეხლა პარტიმარს თუ აგინებენ სიტყვაზე და ღირსების შემლახავად ეპყრობიან, ამას წამებას ვერ დაარქმევ, თუმცა ცხადია, რომ თავის სახელი ყველაფერს უნდა დაერქვას. ამ თუ ეხლა უხეშად და გამომწვევად ელაპარაკებიან. ამ სიტყვაზე თქვენ რო დღეს განცხადება წაიკითხეთ, იქ საუბარი იყო, რომ პატიმრებიო გააშიშვლესო, ისინი მიუთითებ დაკავებულები და ბუქნები გააკეთებინესო. არის ეს წამება თუ ეს არის ღირსების შემლახავი? ეს არის უფრო ღირსების შემლახავი მოპყრობა, რა თქმა უნდა. ნუ შეიძლება ვიმსჯელოთ ასევე რა პირობებში მოხდა ეს, რეალურად ეს უნდა გაარკვიოს საგამოძიებო ორგანომ, რაზეც ძალიან ხშირად მინდა გითხრათ, რომ არ არკვევენ ზოგადად, თუმცა დღესაც ჩვენ ერთ-ერთი პატიმრის შესახებ მივიღეთ ინფორმაცია, ზუგდიდის დაწესებულებას ეხება ფაქტი, სადაც იგი მიუთითებს, რომ სასტიკად ცემა პოლიციამ დაკავების მომენტში და დაკავების შემდგომ და მას აღენიშნება საკმაოდ ძიმე კატეგორიის დაზიანებები. არის უამრავი სისხლნაჟღენთი, ექსკორაცია და მინდა გითხრათ, რომ დღესაც ჩემი წარმომადგენელი, როდესაც მასთან იმყოფებოდა, მანაც აღწერა ეს დაზიანებები. აქ ცხადია, რომ ჩვენ უკვე საქმე გვაქვს გაცილებით უფრო ძიმე შემთხვევასთან, ვიდრე ვთქვათ, ჩვენ საუბრობთ ვთქვათ ბუქნებზე და ღამე ძილის საშუალების არ მიცემს. კითხულობდი თქვენს ანგარიშში, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ბოქსები. ეს ქუთაისის დაწესებულებას ეხება. 2-3 კვადრატული მეტრის ფართის მქონე საგანი, ბოქსში ჩაყავთ ხალხი, აშიშვლებენ მათ და იატაკზე. არაერთი ფაქტი იყო, ბეტონისაც იყავს ეს პატიმარი, მიუთითებდა, რომ ქლორიანი წყალი დაასხესო, რომ იატაკზეც ვერ დამჯდარიყავთ. ეს ბოქსი ეხა გეტყვით რა არის, ზოგადად ეს არის მოსაცდელი ოთახი, სადაც შეიძლება პატიმარი, ნუ რამდენიმე წუთით, მაქსიმუმ 9 საათ გააჩერო, როდესაც იქ გაყავს. როდესაც სადამსჯელოდ იყენებ ამ ბოქს, და როდესაც თქვა 500 გამოკითხული პატიმრიდან რამდენიმე ათეული მიუთითებს იმაზე, რომ ამ ბოქსში ნამყოფია, ცხადია, რომ ეს გაცილებთ უფრო მეტ დამაჯერებლობას მატებს. იყო შემთხვევები, როდესაც ჩვენ მაგალითად ადრე მუხლამდე წყალში გვინახავს პატიმარი ჩაყვანილი რომელიღაცა კარცერში, სადაც იგი იმყოფებოდა დასჯის მიზნით. და თუმცა მე კატეგორიულად უარყოფდნენ, რომ მთელ ქუთაისშიო წყალი არ არისო და ჩვენ ციხეში სადნახეთ წყალიო, ერთხელ მე ვიმყოფებოდი უშუალოდ ქუთაისში ციხეში და მე მაქვს ნანახი მუხლამდე წყლის სავსე კარცერ
თუმცა მაშინ შიგნით საბედნიეროდ არავინ არ იმყოფებოდა. ეს გაყვანილობასთან იყო თუ აბსოლუტები დაკავშირება. ბოქსი ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელიც სპეციფიურია ამ დაწესებულებისთვის, თუმცა ბოლო დროს როდესაც ვიყავთ, გითხრეს რომ ბოქსში აღარ ჩაუყვანიათ პატიმრები, მე გულისხმობ ბოლო მონიტორინგს. ახლა ჩვენ რა თქმა უნდა მუდმივად ვახორციელებთ ვიზიტებს და არასდროს ჩვენი ვიზიტი წინასწარ ამის კომუნიკაცია არ ხდება ხოლმე დაწესებულებასთან. თუმცა ცხადია, რომ ესეთ შემთხვევები ხდება. იგივე საკარანტინო ნაწილი გლდანის დაწესებულებს, რომელსაც ახლა სარემონტო საშუალებები ჩაატარეს, იმიტომ რომ ორი წელი იმას ვამბობდი, რომ იქ გლდანის ციხეზე დადის ლეგენდები. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საქართველოს შეექმნა ვითარება, როდესაც ალბათ ყველა ადამიანს ყავს ერთი ნაცნობი მაინც, ვინც გლდანში გარკვეული პერიოდი გაატარა. ზოგს რამდენიმე. ხო, ზოგს მეტი. Ну, მეც ყავს მათ შორის, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ნორმალური ადამიანი. გლდანის დაწესებულება. ლეგენდები დადის იმ შესახებ, რა ხდება გლდანის დაწესებულებაში. რა ხდება ასე. Ну, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდში ჩვენ რა ტენდენციას დავინახეთ, შემცირდა ვთქვათ, შეიძლება ადგილზე გარკვეულწილად ცემა, როგორც ეგეთი, თუმცა იმდენად გამკაცრდა რეჟიმი, რომ გაუსაძლის პირობებია რამდენიმე დახურული ტიპის დაწესებულებას შექმნილი. ან ფაქტიურად იქ საუბარია ჩემს ანგარიშში, ვთქვათ, ჩურჩულზე, გადალაპარაკებაზე, რადიოსოდნა ხმამაღლა მოსმენაზე და ასე შემდეგ. აქ არის სერიოზული სარეჟიმო პრობლემები და რეალურად მოთხოვნები, რომლებიც დაწესებულია პატიმრების მიმართ. ძალიან ხშირად მეთვლი, რომ ისინი არის არაადეკვატური და გაუმართლებელი. გასაგებია, რომ თითოეულმა დაწესებულებამ უზრუნველყოს წესრიგი და დაწესებულებაში ქაოსი არ უნდა იყოს. ეს პირველ რიგში შეიძლება საფრთხეს უქმნიდეს თავად პატიმრებს, თუმცა რა თქმა უნდა, რაც გონივრული მიდგომა უნდა არსებობდეს იმის მიმართ, თუ როგორ უნდა უზრუნველყოს დაწესებულებამ მის შიგნით წესრიგი. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ეს ლიანად გადადის, ასე ვთქვათ, რაღაც გაუმართლებელ, არაპროპორციულ შეზღუდვებში, ეს კიდევ ცალკე თემაა. მე ვახსენებდი ასე ანგარიში არაერთხელ ჯგუფურ დასჯას, როდესაც ვთქვათ, ერთი პატიმარი კონკრეტულად შეიძლება რაღაც გადაცდომას ჩადის და მის გამო ისჯება მთელი საკანი, როდესაც პატიმრები ვარსამბობენ, რომ გავიდნენ სასეირნოდ, იმიტომ რომ ამან შეიძლება პროვოცირება გაუწიოს მათ მიმართ რაიმე სასჯელის გამოყენებას. ანუ პრობლემები არის საკმაოდ მრავლად და მუდმივად მუსირებს ხოლმე რამდენიმე დაწესებულების თემა. მათ შორის ამდენაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ჩემს ბოლო ანგარიში ფიგურირებს სამკურნალო დაწესებულებას, სადაც ადამიანი გადახავთ სამკურნალოდ და არა საცემად, როგორც წესი, თუმცა იქაც იყო არაერთი სერიოზული პრობლემა დაფიქსირებული. ახლა სამკურნალო დაწესებულებას კი ვეძახით, მაგრამ ამაზეც იგივე სარეჟიმო მოთხოვნები ვრცელდება რაც სხვა დაწესებულებებზე. ხადია მას გარკვეული სამედიცინო დატვირთვა გააჩნია, მაგრამ ესიც იგივე ციხეა, როგორც ვთქვათ, დანარჩენი სხვა კორპუსები, უბრალოდ შიგნით არიან ექიმები და გარკვეულწილად მინიჭებული აქვს სამედიცინო სტატუსი. ასე რომ იქაც იყო არაერთი პრობლემა ამასთან მიმართებით, თუმცა მაინც უმთავრესი ხა ჩვენ რომ მოპყრობას თავი დავანებოთ, მიუბრუნდებოდი ისევე ჯანმრთელობის უზრუნველყოფის თემას. და ჯანმრთელობის უზრუნველყოფა რთული სათქმელია ჩვენ საპატიმროებზე, თუ გავითვალისწინებთ სიკვდილიანობის დონეს. სიკვდილობის მაჩვენებელი არის ჩვენს ციხეებში მაღალი. საკმაოდ მაღალი, მე ვიტყოდი და იგი არ შეცვლილა ბოლო 2 წლის განმავლობაში. სტატისტიკა რაღაც პიკური მაჩვენებელი იყო შარშანწინდელი წელი 2010 წლის მონაცემები, თუ არ ვთქვი, ეს იყო 154 გარდაცვლილი პატიმარი და 142 პატიმარი იყო გარდაცვლილი 2011 წლის განმავლობაში. კვლავ ტუბერკულოზი იყო ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი დაავადება გარდაცვლილ პატიმართა შორის და 38% შემთხვევაში იგი მოგვევლინა როგორც უშუალო მიზეზი გარდაცვალების. მიუხედავად იმისა, რომ სამინისტრომ, ასე ვთქვათ, ჯერ კიდე ერთი წლის წინ დაიწყო სერიოზული ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოეგვარებინა, დაიწყეს მასობრივი სკრინინგის ჩატარება, დაიწყო ახალი დაწესებულების შენებლობა. მე არაერთხელ მითქვავს, რომ ეს პრობლემა ერთ და ორ თვეში ვერ მოგვარდება, ვერც ერთ წელიწადში, ანუ ძალიან ბევრი შეცდომა იქნა დაშვებული. და მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ეს პრობლემა დარჩება კიდევ, მე ვფიქრობ, რამდენიმე წლის განმავლობაში. შეუძლებელია ესოდენ ფართოდ გავრცელებული დაავადება დაამარცხო. ეს ალბათ პირობებია. მე მომისმენია, შეიძლება მიუთითებენ, ჩვენ დავამარცხეთ ტუბერკულოზი, ჩვენ აღმოფხვერეთ ესა თუ ის პრობლემა. ის და კი დაიწყო ზრუნვა ამ პრობლემის მოგვარებაზე და მე დარწმუნებული ვარ, მომეცემა საშუალება, თუნდაც ყველაზე ცოტა მომავალი 2 წლის განმავლობაში შევაფასო თუ რა გაკეთდა ამ მიმართულებით. ჯერჯერობით გამოვლენის დონე, რა თქმა უნდა, გაიზარდა, ვინაიდან სკრინინგი ეფექტურად მიმდინარეობს, აშენდება ახალი დაწესებულება. ნახოთ 1 წლის თავზე რა შედეგები გვექნება. მეორე პრობლემა, რომელიც გაცილებთ უფრო რთული დასაძლებელია,
ეს არის ვირუსული ჰეპატიტები და ამ ვირუსული ჰეპატიტები დაავადებულია საჯანმრთელობის სისტემის, ასე ვთქვათ, ბინადართა ძალიან დიდი ნაწილი. ოფიციალური მონაცემები არ არსებობს, თუმცა ანგარიში ყოველთვის წერთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მითითებული ამდენი და ამდენი ასეული ადამიანი, მათი რაოდენობა ალბათ გაცილებით დიდია. ეს არის კიდე მეორე დიდი გამოწვევა, რომელზეც, რა თქმა უნდა, საზრუნავია, თუმცა იგივე, რასაც ძალიან ხშირად მიუთითებენ არაერთი ადვოკატი, არაერთი ოჯახის წევრი, სასჯელისგან გათავისუფლების, გადავადების სისტემა ფაქტიურად არ მუშაობს და ის პატიმრებიც კი, რომლებიც არიან დაავადებული სხვადასხვა განუკურნებელი დაავადებებით, მე გულისხმობ HIV ინფექციაშიც, მე გულისხმობ ასევე თუნდაც იგივე ტუბერკულოზის შორსტასულ ფორმას, სიმსივნურ დაავადებებს მესამე, მეოთხე სტადიაზე, ძალიან ხშირად ისინი ბოლომდე რჩებიან დაცებულებაში და რეალურად ერთადერთი მომენტი, როდესაც ისინი ტოვებენ დაცებულებას, ეს არის როდესაც გარდაიცვლებიან და იქიდან გამოიყვანენ, ოღონდ უკვე, რა თქმა უნდა, არაცოცხალ მდგომარეობაში. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და კომისია, რომელიც შექმნილია რეალურად, ჩემის აზრით, იგი თუ არ ამოქმედდა და რეალურად არ გაატარა ზომები იმისთვის, რომ ასეთი ტიპის მსჯავრდებულები ტოვებდნენ დაცებულებას და მათ უვადდებოდათ სასჯელის აღსრულება, გარდაცვლილთა რაოდენობა ალბათ დინამიკაში დარჩება იგივე, რაც იყო, ვთქვათ, 2011 და 10 წლებში. გიორგი, კიდევ ერთი კითხვა, ბოლო კითხვა. თავისთავად ის, რომ ციხეებში რაღაცა ხდება, არის დარღვევები და ასე შემდეგ. ალბათ ეს მსოფლიოს ყველა ციხეში ხდება, არ არის ეს. ზოგადად პოტენციალური სისტემა პრობლემებს ქართველები არ აქვს ამ შემთხვევაში. თუმცა პრობლემები არის სხვადასხვა ხასიათის. მე ერთი რამ მაინტერესებს. თქვენს ანგარიში არის ძალიან ბევრი რეკომენდაცია სხვადასხვა დაწესებულების მიმართ, ძირითადად პროკურატურის მიმართ, რომელიც უნდა გამოიძიოს ყველა ეს არასათანადო მოპყრობის ახალ ტერმინზე შევიჯერდით. საქმე არის, ვთქვათ, იგივე თვითონ მინისტრის მიმართ ასე შემდეგ. უფრო საინტერესო, ალბათ უფრო საინტერესო ნაწილია, რამდენად იზიარებენ თქვენს რეკომენდაციებს, რამდენად უმჯობესდება მდგომარეობა ამ თვალსაზრისით. იზიარებენ თუ არა თითოეულ იმ შემთხვევას, რომელიც, ну, ესე სახელებით არ არის ჩამოთვლილი, მაგრამ თქვა ინიციალებით არის ჩამოთვლილი. გოგი, მოდი მასში გავყოთ რამდენიმე ნაწილად, რეკომენდაციები მარტო გამოძიებას არ ეხება, როგორც ეს რეკომენდაცია შეიძლება ნებისმიერ დარღვეულ უფლებას ეხება. აი, ეს არის მნიშვნელოვანი, ჩანს თუ არა სახელმწიფოს მხრიდან სული გამოძიებას. მე შეიძლება რომ ომბუდსმენი წერს, მაგრამ იცით, ეს არის ძალიან მცდარი მიდგომა და არასწორი. ის რომ ომბუდსმენის რეკომენდაციებს კითხულობენ და ძალიან ხშირად იზიარებენ, არის ფაქტი, იმიტომ რომ იგივე არაერთი ის ინიციატივა რომელიც განხორციელდა და გარკვეული ცვლილებები თუნდაც ინდივიდუალურ დონეზე მოხდა, ეფუძნებოდა სწორედ სახალხო დამცველის რეკომენდაციას. რა თქმა უნდა, მე ხა ილუზია არ მაქვს იმისი, რომ ჩემი ყველა რეკომენდაცია არის გაზიარებული და შესრულებული, თუმცა მათ შესრულების პროცენტულმა მაჩვენებლებმა მკვეთრად იმატა ბოლო 2 წელიწადში და ნელ-ნელა იზრდება. იყო პირველი შემთხვევა, როდესაც თავად სამინისტრომ ჩვენი ანგარიში დაიდო და დააკომენტარა ყველა ჩვენი რეკომენდაცია, თქვა რომ დიდ ნაწილს იზიარებს, ნაწილს არ ეთანხმება, ნაწილს ნაწილობრივ იზიარებს. ეხა გასაგებია, ზოგადად ცოტა უცნაური პრაქტიკაა, თუმცა ცხადია, რომ ყურადღება რეკომენდაციების მიმართ ძალიან გაიზარდა და ყველას აქვს სურვილი, რომ სახალხო დამცველის ანგარიში ეწეროს მეტი პოზიტივი, ვიდრე ნეგატივი. თუმცა, რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის ანგარიში ყოველთვის დარჩება ისეთი ობიექტური, როგორც არის დღეს. მაგრამ მე ყოველთვის ვეუბნები, შეასრულეთ რეკომენდაციები, შესაბამის პირებს ყველა უწყებას და მე არ მომერიდება, რომ თქვენ საჯაროდ შეგაქოთ ანგარიში. მე მახსოვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ პარლამენტში გამოსვლისას, როდესაც მას დაუსვეს ჩემს რეკომენდაციებს და შეკითხვა, იქ იყო ერთი პოზიტიური ნაწილი, სადაც მე ღიად ვთქვი, რომ აი ეს ჩემი რეკომენდაცია გაზიარებული იქნა, პოზიტიური ნაბიჯია, ვიმედოვნებ, რომ ეს გაგრძელდება. მან თავად ახსენა, რომ აიო, ომბუდსმენმა შეგვაქო ანგარიშიო. გასაგებია, მე არ მომერიდება ვინმეს, ვთქვათ, დავამადლო, არ დავამადლე არავის, ვთქვათ, პოზიტიურ შეფასებას. მთავარია, ვნახო შესრულებული რეკომენდაციები. რა თქმა უნდა, მაჩვენებელი გაიზარდა, თუმცა შორს ვართ იმ ნიშნულისგან, როდესაც ვთქვათ, ჩვენ ნახავთ ყველა ჩემ რეკომენდაციას შესრულებულს. Ну, ზოგიერთი არის ისეთი, რომელსაც დრო ჭირდება, ეხლა მე აბსოლუტურად რეალისტურად უდგები, თუმცა მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, გაჯიუტებას ადგილი აქვს ხშირად და ეს გრძელდება ხოლმე გარკვეული პერიოდი, მე როდესაც ნახავენ, რომ ბოდიში და ჩიხში შევიდნენ, მე საბოლოოდ ამას არ არქმევენ, რომ ჩემი რეკომენდაცია შეასრულეს და მე ამის ამბიცია არც მაქვს, კი ბატონო, ოღონდ გამოასწორონ რამე და ნუიტყვიან, თუმცა მე ავტომატურად შეცვლიან. იყო ესეთი რამდენიმე შემთხვევა, მე ტელევიზორით მოვისმინე, რომ აი ხა ვცვლით ამას, ცვლილება შედის ამაში, კონკრეტულ საკანონმდებლო აქტში, ჩვენ ვაუმჯობესებთ პირობებს, ხსნით დაწესებულებას, ეს არ ეხება მარტო საჯანმრთელობის სისტემას. თუმცა რა თქმა უნდა, მე ყოველთვის სიამოვნებს, როდესაც ვხედავ გაკეთებულს ისეთ
Ragatsas, rats me metzera, tundats oriatas, rats me or in a heuris angarish. And tundats, ragatsa, rats chemits in amor bedis miri, or recommended bulangarish. Angarish, samaklebu documenting naheba, the recommended sebu, all twist, rats con the titoli, chesrulebu, Isaheba home, angarish. Metzels, RRT recommended se chowzer angarish, or met chesrul, immediam, sashuleba, mekneba, momolz, also, tumza, argar colis perobe, it can come with the bax and the mermin de supaskodato, sadats, aris. Холодам холод ასე ვთქვათ მინიმალური ნიშნები იმისა რომ რაღაც გაკეთდა მაგალითად ანგარიში მითითებულია რომ დაისაჯა საჯახსულების სისტემის ორი თანამშრომელი პატიმარ პატარაიას არასათანადო მოპყრობის ფაქტის გამო ისინ მიეცენ პასუხისგებაში ეს არის მე ვიტყოდე ერთ-ერთი პირველი გამონაკლისი ბოლო წლების განმავლობაში და ანგარიში მიწერე კიდევაც რომ იმედია ეს გარკვეულწილად სტიმულს მიცემს საგამოძიებო ორგანოებს რომ კლავ არაერთი პირი მიეცეს პასუხისგებაში იმის გამო რომ მათ დაარღვეს კანონი Ari, რამდენიმე მიმდინარე გამოძიება, მე ამის შედეგებს შევაჯამებ და მე იმედი მაქვს, რომ თქვენთან ეთერში ჩვენ ამაზე მომავალში შეგვექნება საუბრის საშუალება, თუმცა არასათანადო მოპყრობის და თუნდაც თქვენ თუ გესიამოვნებთ და არ ვქვათ წამების ღირსების ფაქტების გამოძიება, მათი ხარისხი თუ არ გამოუმჯობეს და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კრიტიკის საგანი, როგორც ევროპის წამების საწინააღმდეგო კომიტეტის მხრიდან, ასევე ევროსასამართლოს არაერთი გადაწყვეტილება გამოსული, სწორედ იმიტომ, რომ გამოძიება იყო არაეფექტური, ეს რითაც უკავშირდება ძველ საქმეებს, თუმცა დარწმუნებული ვარ ახალ საქმეებზეც გამოვა არაერთი იგივე გირგულიანის საქმე, თქვენ ალბათ იცით, რომ გადაწყვეტილება არც თუ ისე დიდი ხანია, რაც გამოცხადდა, ყველაზე დიდი კრიტიკა სახელმწიფოს მიმართ, სადაც სასამართლო რეალურად შოკირებულია იმით, არის სწორედ თუ როგორ წარიმართა გამოძიება აი ამ კონკრეტული შემთხვევის მიმართ. ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს ამ პრობლემის სისტემურობას. Და მართლა ბოლო კითხვა ერთი სიტყვით შეგიძლიათ მიპასუხოთ. როგორ შეაფასებთ საერთოდ ზოგადად ადამიანის უფლებების მდგომარეობას საქართველოს? Calidan, Ertida Natam, Ati idealuri, Ertikolas. Not found the idealuries go Maroban and Dulatar. No, Ertida Natam. Is there me with other chinors at Rachuash? And Garbol, Mimartule, bit Quaps in Sla, Megamo Optimagal Tatarasu and Tamarza Julebas, Umsireso Baby Suplebs, Datsus Kutrit, Kadad Mulnavijev, Swadasho Projects from Levsgan Horzilda, Telrix Sulebs, Tumza, at found the Chunki, the Zustat Nahavar Exago, Gasaule, Mistris, maybe the team Nishnulam, that found the idealuri, Adamus Plebs, that's too late. Arthur Koranashara, Situatia, the Gue, turns out the Danish, the Shredder Chikatsuna, Tara problems, Matishinarsi, Gans Hovule, Ratkmounda, all to Zalian Tuleme, all Angarism, make it. She had that gasul it's a little levandeli. Rogor may all to steal of the Talevshi Chouts, the Amshek it was, the Upasuho, Rachis Leva, Upro, competent to congratulate Mutito, Sadiro Gaunjo Beseba, Sadiro Gaware Sebeha. That con the Rigi Martuleb, Mevercheva, the Reptuat, Arsul periods, Teligis period, the army Martuleb, Sadat, Uamra problem at Arched, Mat Mogareba, to Argan Horsilam, Mudmut Momitzos, Aramarto Sauber, the Angarish Bistera, Asebe, Zalian Shira, Chechseneva, Helsplebs. Organus problem are Sastraput Mosagorabel. Talented Malva, Giorgi Tukushi, Sakatos Sakako Damsuli, Romatrisa Shida, Gadasem is Bolo Shegas and Nathan, twenty Mosasrebi, the Ide, Bishagis Let, Martivat Mogoso, Electron Postaze, and Skype is a Romis Missamus, some sort of shake runs ahead of Choktabit, and Swal Zustat Adzem, Metzger, the Matrisa. Now on this.